კი, მათემატიკის დაწერა მიჭირს. მოიტანე აქ მაჩვენე. რომელი ვერ გააკეთე? აი ეგ ამოცანა მეოთხე და მაგის ქვეშ როა მაგალითები მეხუთე, მეექვსე და მეშვიდე. აჰა, მოდი ამოცანით დავიწყოთ. ლომს ოთხი ბოკვერი ჰყავს. ერთი ბოკვერი თბილისში გაყიდა. ვის ჰყავს ბოკვერი? დედა, რა ამოცანაა ეს? უთხარი მასწავლებელს ვერ გავიგეო, კაცო, დაიცადეთ, მაგალითები გავაკეთოთ. აი მეშვიდე მაგალითი მაქვს ამოხსნილი და შემიმოწმე. ნახე მაჩვენე. აჰა. აი უყურე, 130 დავუმატა 170 და 200 მიიღო. ესე იგი, მეორე მდინარაძე მეზრდება სახლში რა. შეშ, მე დაგაწეინებ საღამოს მათემატიკას, მათ შორის იმ ამოცანაზე პასუხს, რომელიც ლომზე იყო. თეკლა რა ვოისებს მიგზავნის? გოგო, ნახე ბოკვერის ვიდეო, როლექს გაფიძებდო რა. დედა, ეს ტელეფონიც არ მივაჩერჩეტენე და.